ვუბრუნდებით სტუდიის სტუმარს და ამჯერად სტუდიაში მამა ზაზა თევზაძე იმყოფება საღამოებში უთოფისა. პირველ რიგში უნდა გკითხოთ პროცესებთან დაკავშირებით, ბუნებრივი არის თქვენი შეფასება, საინტერესო არის იმის გათვალისწინებით, რომ აქცია მიმდინარეობს, უკვე მე-17 დღე არის, რაც აქცია მიმდინარეობს რუსთაველის გამზირზე. ადამიანები 28 ნოემბრის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ, ითხოვენ ახალ არჩევნებს, პარალელურ რეჟიმში ოპოზიციას რაც შეეხება ოპოზიციური სპექტრი განსაკუთრებული აქტიურობით არ გამოირჩევა. მამა ზაზა, ისინი არ იღებენ როგორც წესი პასუხისმგებლობას და არც მართვის სადავეებს ხელში. არ არის სცენა, არ არის მიკროფონი. სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ არ გეგმავს ორბელიანების დატოვებას. რა მოცემულობის წინაშე ვდგავართ, აღსანიშნავია ისიც, რომ ხელისუფლებაც ასევე არ გეგმავს და არ აპირებს პოზიციების დათმობას. ნამდვილად არის ძალიან დაძაბული და მძიმე მდგომარეობა. სახე გვაქვს ძალიან ღრმა პოლიტიკურ კრიზისთან. ამას თავისი მიზეზები გააჩნია და ბუნებრივია, რომ ხალხის ეს აღშფოთება და დაძაბულობა გამოწვეულია იმით, რომ ხელისუფლებამ რომელსაც ძალიან ფაქტობრივად ლეგიტიმაცია არ გააჩნია, გამოაცხადა საქართველოს ისტორიული კურსის, პოლიტიკური კურსის და ვექტორის ცვლილება და ფაქტობრივად მან უარი თქვა, ასე ვთქვათ, იმ არჩევანზე, რომელიც ქართველი ხალხის იდენტობის შემადგენელი და მნიშვნელოვანი ნაწილია. ეს არის დასავლური ცივილიზაცია და ევროპული ინტეგრაცია და ბუნებრივია, თუ ადამიანები თქვათ რაღაცა გაჯერებას იტანენ იმ იმედით, იმ მოლოდინით, რომ ოდესმე მშვიდობა გვეღირსება, დაალაგდება სიტუაცია, მოწესრიგდება ცხოვრება და ამდენად ეს ყველაფერი, როდესაც კითხვის ნიშნის ქვეშ დგება და რაღაცა გაურკვეველი ვადით, მოგეხსენებათ, რომ ქართველი ხალხი გეოპოლიტიკურად მუდმივად მძიმე სიტუაციაში ცხოვრობდა და ამ ჩვენმა ცხოვრების ისტორიულმა გარემოებებმა გარკვეული სიბრძნეს განაპირობა, იმიტომ რომ არის რაღაცები, რომელიც შეიძლება საერთოდ არ განმეორდეს, იმიტომ რომ ვართ ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მოგეხსენებათ, რომ ქართველი ხალხის ძალიან დიდი ნაწილი ძნელბედობის გამო გაქცეულია საქართველოსთან და თუ კი ამას დაემატება ის, რომ კიდევ უფრო დამძიმდება სიტუაცია, ჩვენ აღმოჩნდებით ძალიან დიდი დემოგრაფიული საფრთხის წინაშე, რამაც შეიძლება წერტილის დაუსვათ ჩვენს საერთოდ ეროვნულ არსებობას, არათუ სახელმწიფოებრივს, არამედ ეროვნულსაც, ეთნიკურ არსებობას, იმიტომ რომ ასეთი გამთესულობა ძალიან სახიფათოა ასეთ მძიმე პირობებში, ასეთ დაძაბულ მსოფლიოში და ამიტომ ყველა გრძნობს ამ ეგზისტენციალურ საფრთხეს და აი ამ ყინვაში, აი ასეთ მძიმე კლიმატურ პირობებში ადამიანები დგანან, იყინებიან, აი მიუხედავად შეხვდებით თქვენ ღრმად მოხუცად ადამიანებს და სრულიად ახალგაზრდებს, რომელსაც ერთი და იგივე ტკივილი აიძულებს, რომ დადგეს და თავიანთი მშვიდობიანი პროტესტით გამოხატონ თავიანთი არჩევანი, რომელიც გასათვალისწინებელია. კი ბატონო. ნახეთ, ხელისუფლება 28 ნოემბერს გამოცხადებული გადაწყვეტილების პარალელურად ამ ტიპის განმარტებას აკეთებს, რომ მათ თუ კი ევროკავშირი იქნება მზად მოლაპარაკების გახსნისთვის, დღესვე მოაწერენ ხელს. განმარტებას რაც შეეხება. ასევე აცხადებენ, რომ 2030 წლამდე ევროკავშირმა თავად მიიღო გადაწყვეტილება და შეაჩერა გაფართოების პოლიტიკა. მე მაინტერესებს დამატებით თქვენგან მოვისმინო ასევე პასუხი კიდევ ერთ შეკითხვაზე. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ნებისმიერ სუბიექტთან, ნებისმიერ ადამიანთან, იქნება ეს რიგითი მოქალაქე თუ პოლიტიკოსი, მზად არის შეხვდეს და დამატებით განმარტებები გააკეთოს და აუხსნას მოცემულობა. ხედავთ თუ არა დიალოგში გამოსავალს. არსებული პოლარიზაციის ფონზე იქნება თუ არა ეს ერთგვარი შვება,
თუ უკან არ უნდა დაიხიონ მაგალითად აქციის მონაწილეებმა ან იგივე ოპოზიციურმა სპექტრმა და განაგრძონ სულ იმ დისკურსით როგორც მედიან და მოითხოვონ კვლავ ახალი არჩევნები. რომ ამას ამ ყველაფერს მოგეხსენებათ თქვენ არჩევნებამდე პერიოდი როგორი მძიმე გახდა და როგორი ასევე პოლიტიკური და საზოგადოებრივი მღელვარებით ხასიათდებოდა 100,000-ობით ადამიანი ქუჩაში იდგნენ და ითხოვდნენ იმ კანონის რუსული ეგრეთ წოდებული კანონის გაწევას, რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს ხედავდა საზოგადოება და ის კიდე რომ თქვათ იცით რომ ევროკავშირში გაერთიანება ეს არ არის არავინ არ გვეპატიჟება ჩვენ ძალის ძალა და არავინ არ მიგვატრებს განსხვავებით რუსეთისაგან რომელიც მუდმივად ცდილობს ჩვენ ოკუპირებას ანექსიას და ჩვენი იდენტობის წართვევად ევროპა არის ცივილიზაცია სადაც ადამიანი და საერთოდ საზოგადოება და კულტურები უსაფრთხოდ ზრდიან თავს აქ იყო რა ესე იგი გარკვეული ნაბიჯებზე 12 პუნქტზე რომელთაგან 3 იყო ჩათვლილი ჩვენ უპირობოდ არავინ არ მიგვიღებს და არ ძალით არავინ არ შეგვატრებს უბრალოდ აქ არის ის რომ შესაბამისად საქართველოს ხელისუფლებას უნდა გადაედგა სწორედ ის ნაბიჯები რომელიც თავსებაც გახდიდა ჩვენს ყოფნას ცივილიზაციაში ევროკავშირში და ეს მოლაპარაკებების შემდეგი რაუნდები გაიმართებოდა რაც შეჭერდა კატეგორიული წინააღმდეგობებით ამას ყველა ხედავს ეს ცალსაკათნათელია როგორც არ უნდა ვილაპარაკოთ და ესე იგი სრულად გაუგებარია ის რომ მსგავსი განცხადებები მოყვა არჩევნების შემდეგ რომლის ლეგიტიმაცია ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ არის და ფაქტობრივად თითქმის კი არა ასე ვთქვათ რუსეთის და მისი სატელიტების გარდა და ორბანის უნგრეთის გარდა არავინ არ აღიარებს ამას ეს ცხადია და ამის შემდეგ ესე იგი ჩვენთან როგორი სიტუაცია არის იცით რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ძალიან ესე იგი ძალიან დიდი ხიფათის შემცველად ჩანს და როდესაც ესე იგი გამოცხადდა შემდეგ თითქოს არჩევნები ეს იყოს რა ქვია არჩევნებთან უშუალოდ არის მიღებული იმიტომ რომ შემდეგ გაკეთა ასეთი განცხადება რომ ევროკავშირის აი მანამდე რომ გაკეთებულიყო ნამდვილად ძალიან დიდი ხმების რაოდენობას დაკარგავდა და იმის ნახევარსაც ვერ შეძლებდა რაც იყო ხელისუფლება და ეს მსგავსი რაღაცები რა თქმა უნდა საზოგადოებისათვის დიალოგი გამოსავალი არ არის ბატონო დიალოგი რა თქმა უნდა დიალოგი თუ დიალოგი შედგება დიალოგი ამ ეტაპზე რასაც ვუყურებთ ორი მხარეა საჭირო ცხადია დიალოგი არის ცივილური და საერთოდ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ევროპული კი და მოწესრიგებული საზოგადოების აუცილებელი ურთიერთობის პირობა მაგრამ ამ დიალოგის შესაძლებლობები არ უნდა გამოუვიწყოს შორის უნდა შედგეს დიალოგი ქართველი ხალხის ყობახიძე ამბობს რომ მზად არის ნებისმიერს ესაუბროს ვინ უნდა იყოს მეორე მხრიდან თუ კი ამ დიალოგისთვის ეხლა ყობახიძე მოგეხსენებათ თქვენ რომ როგორი სიტუაცია არის და ამაზე ახსნა გამარტებები არ არის საჭირო ყობახიძე არის ფორმალური მმართველი და ბევრი რამე მასზე არ არის დამოკიდებული ვინც მართავს ამ ყველაფერს ჩვენ ვიცით რომ როგორც იმართება და ამას არ ჭირდება ერთის კრემლიდან და შემდეგ შესაბამისი რგოლები რომელიც მართავენ ეს არის ჩრდილოვანი მმართველობა რომელსაც აი აქედან მოგეხსენება თქვენ რომ როცა ასეთი პირობებია როცა ჩვენ ვხედავთ ამას გამოძვევი და მსგავს რაღაცას ხო ძალიან ძნელია თუ კი აი ეხლა ახლა ემანუელ მაკრონი ჩვენ ვიცით რომ ეს ზარი განხორციელდა ივანიშვილთან ამაზე ელოდებით მედიაციას ემანუელ მაკრონის ეს რატო განხორციელდა იმიტომ რომ ერთ-ერთი ევროპის მეორე უდიდესი ქვეყანა თავის შესაძლებლობით ელაპარაკა ფაქტურ მართლს ამ საკითხებზე ამ პრინციპთან დაკავშირებით კი ბატონო მოყვარით ნახეთ თუ ელოდებით ერთგვარად მაგალითად მედიაციის საკითხს რომ ის აიღებს საკუთარ თავზე ემანუელ მაკრონი მე ველოდები და ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისში რომ გონიერება ზოგადად და ის რომ ეს ინტერესები და ზოგადად სიტუაციები გადაწყდეს
ქართველი ხალხის სასარგებლოდ ამისი ძალიან დიდი მოლოდინება და ესწრაფი იმას ჩვენ ყველა დეტალები ბუნებრივი არ ვიცით რა სირთულეებთან ფარდის მიღმა კულვარებში რა ხდება ეს ჩვენ ყურებამდე არ მოდის ჩვენ გარკვეულწილად ვარაუდობთ ჩვენი ინტუიცია რაღაცას კარნახობს და მონაცემებით აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა იმედი გვაქვს ჩვენი მეგობრების საერთაშორისო ძალისხმების ჩვენი კეთილმოსურნეების რომ საქართველოში მშვიდობა იყოს და ქართულმა ხალხმა აი ესეთი ნორმალურ პირობებში შეძლოს ცხოვრება და მომავლისაგან სწრაფვა. კი ბატონო, საპატრიარქოს განცხადებასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ, არაერთხელ განუცხადებია საპატრიარქოს, რომ ეკლესია მხარე ვერ იქნება ვერასდროს, ასევე გავრცელეს განცხადება სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, საპროტესტო აქციების პარალელურად საზოგადოებაში სიძულვილმა ზღვარს მიაღწია, არ ჩანს ორმხრივი დიალოგისა და დისკუსიის იმზაობა, რაც სასურველი იქნებოდა. საზოგადოებაში არსებულ სიძულვილზე იგივე მამათა და შვილთა დაპირისპირებაზე ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით აქტიურად საუბრობენ მამაზაზე და ძალიან მძიმე სურათი იხატება კონკრეტული მაგალითად პოსტებიც ვნახეთ სოციალურ ქსელებში, როდესაც შვილები ძალიან მძიმე ფორმებით მოიხსენიებენ მშობლებს. არსებული ემიჯნებიან ამავდროულად და სკაბრეზით მოიხსენიებენ და არ არის სასიამოვნო ცხადია და ძალიან მძიმე სანახავია ეს მოცემულობა. საზოგადოებაში გაჩნდა ჯგუფები. ნაწილი, რომელიც არის ოცნების მხარდამჭერი, ნაწილი, რომელიც უჭერს ოპოზიციას მხარს, როგორ უნდა მოხდეს აი ამ გუნდების, საზოგადოების თანაცხოვრება, არც მინდა რომ მათ ჯგუფები და რაღაც დავყოს არსებობს. აუცილებელია ის რომ ჩვენი აი მოლონდროინდელი პატრიარქის განცხადება იყო ცალსახად არაორაზროვანი დაკავშირებული ევროპულ ცივილიზაციასთან და ევროპულ ინტეგრაციასთან და იმ ყველაფერთან რაც ნამდვილად ერთ-ერთზე ემთხვევა და ძალიან მნიშვნელოვანია ზოგჯერ საპატრიარქოს განცხადება და აი ეს ხშირად ბუნდოვანი და რაღაც მხარეები და ასე შემდეგ გაურკვეველ ელფერს იღებს თუმცა კონფრონტაცია დაპირისპირება სიძულვილისენა რომელიც საზოგადოებაში იჩენს თავს და რომლის მაგალითებსაც ჩვენ ვხედავთ ეს ძალიან ცუდი რამ არის ეხლა საჯულად და ყველა ადამიანი გარკვეულწილად რაღაცას აფასებს და რაღაცის მსაჯულია მაგრამ ჩვენ ვისურვებთ რომ ეკლესია პირველ რიგში იყოს გამაერთიანებელი და აი ამ სიყვარულის და ტონის მიმცემი და არ დააკვედროს ადამიანს რომ თქვა ისეთი რამ არ უთქვას რომელიც შემაწუხებელია მე ისეთი რაღაცა ფრაზები მოვისმინე რომელიც სასულიერო პირმა ნამდვილად არ უნდა წარმოთქვას და თუ ვინმეს აქვს თქვენის ვალდებულება სასულიეროთაგან აქვთ იმიტომ რომ ის მისი მოძღვრის ანუ იესო ქრისტეს მაგალითებით უნდა ხელმძღვანელობდეს და რომ დააკვედრო ადამიანს რომ ეცი შვილი რომ მოუკვდება და რაღაცა ეს ამაზრზენი რამ არის რაც მე მოვისმინე ერთ-ერთი სასულიერო პირისგან და მსგავსი მაგალითები არასდროს ვერ გაგათილშობილებს იმიტომ რომ ქრისტიანი თავდავდება თავგანწირვა მშვიდობა სიყვარული და ეს კონფრონტაცია და პოლარიზაცია მოყვება ამას იმიტომ რომ მე მესმის როდესაც საზოგადოებაში სწორედ მრავალფერი არა კონფრონტაცია არა პოლარიზაცია არა მტრისხატის შექმნა არა ჩვენ და თქვენ ესენი უნდა შემცირდეს იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ხალხთა თუმცა არაკეთილის მოსუნდები მოგახსენებათ რომ ჩვენი ისტორიული მტერი მიზეზთა გამო თავიანთი ინტერესების გამო არის რუსეთი რომელიც ყოველთვის ცდილობდა იმპერიალური სლოგანით ეხანძრა გათიშე და იბატონე დაყავი და იბატონე დააპირისპირე ჩააგდე აჩვენე უზნეობის მაგალითები დაამკვიდრე ნიჰილიზმი და ასეთი გულგრილობა საზოგადოებაში რომ შემდეგ მისი დამუშავება მისი მონელება იოლად შეძლო ჩვენ ეს არ უნდა დაგვავიწყდეს იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ძალიან ვერაგი მტერი რომელსაც 1000 ფანდი აქვს გაკეთებული იმისათვის რომ ქართული საზოგადოება ვერ განვითარდეს ეს არის მათი გეოპოლიტიკური ინტერესი მაგრამ ჩვენ გვაქვს ის ინტერესები რომ როგორც ზერი როგორც ხალხი როგორც
უძველესი ცივილიზაციის და ევროპული ცივილიზაციის ნაწილი გადაურჩა და გავაგრძელოთ არსებობა. აუცილებლად მამაზაძე უნდა გკითხოთ მამაშალვას თანმიმართებაში ახსენეთ კიდეც და მაინტერესებს თქვენი შეფასება საზოგადოების ნაწილი მივიდა გუშინ და მამაშალვასგან მოითხოვდნენ რომ მას ღიად დაეფიქსირებინა საკუთარი პოზიცია და ამას გარკვეული ხმამაღალი საუბარს დავარქმევ ხმამაღალი საუბარი მოხდა და გარკვეულწილად დაპირისპირებაც ამავდროულად შეიძლება დიახ მე ახალ მომსწრე არ ყოფილვარ მაგისი მაგრამ შეიძლება იყოს შედმეტობა გადაცნობა რაღაცა ისეთი მაგრამ როდესაც მსგავსი რამ ხდება ახლა საბოლოო ჯამში ეცით რომ მე როგორც მოქმედი სასულიერო პირი მე პასუხისმგებლობას ვგზნობ ვიდრე სხვა ადამიანი იმიტომ რომ ეს მეტი მომეთხოვება როგორც ეკლესიის მოძღვარს ხუცეს მასწავლებლებს და არ არის თანამედროვე სიტუაციაში ეული ატარო ქრისტეს ჯვარი და გახდეს ზუსტად აი ამ რთულ პირობებში იმ იდეალების ერთგული და მაგალითის მიმცემი რომელიც ქრისტემ დაგვისახა და ეს ძალიან რთული დრო არის მოგეხსენებათ და ის რომ მე რაღაცნაირად ოპერაციაში ხდება თქვა მე წავკითხე ესეც კიდე რომ რევანშის აპირებდნენ მოდი ვნახოთ და რაღაცა და უნდა ეს ბუკფერებში დაენახვებინათ საზოგადოებისთვის რომ აი ნახე ერთმა და სერიოზულმა პიროვნებამ გააკეთა ესეთ განცხადება რომ ეს უტოლდება ეკლესიის რბევას დამცირებას მსგავსი რამ მე არაფერი შემეჩნევია და ასეთნაირად ეს მეკიდო საზოგადოებას ნამდვილად არასწორია და არ არის სწორი კიდე მუქფერებში დაანახო და თქვა ამას ყველა ესე იგი რა შეიძლება ვიღაცამ ძალიან გონიურმა და ცფიერმა ადამიანმა რომელსაც ასეთი მაცნური გონება აქვს ეს შეძლოს მაგრამ ამასაც ზაობა უნდა ეს არ არის და არ გამოუვიდათ იმიტომ რომ რაღაცის დანახება რომ თითქოს ღვთისმობა უნდა ამ ახალგაზრდებს რომელიც მიტინგზე დგან რაღაც პერფორმანსებს ღვთისმობას რომ დავანებოთ დაშავება ამ ხალხის ძალიან არასწორია ზოგადად პოზიცია მაინტერესებს მაშინ როდესაც საუბარი არის იმაზე რომ ეკლესია მხარე ვერასდროს ვერ იქნება და ასეთი იყო სხვადასხვა მოცემულობებში სხვადასხვა პოლიტიკური პროცესების დროს საპატრიარქოს პოზიცია და იგივე მამაშალომაც გააკეთა დღეს კომენტარი დამატებით და ასეთი რამ თქვა რომ ჩვენთვის ციტატას ვკითხულობ ჩვენთვის ყველანი ჩვენი შვილები არიან და ეკლესია არ ყოფს ამ მხარეს და იმ მხარეს ყველანი ჩვენები არიან პირადად ჩემი დამოკიდებულება ისეთია რომ არ შეიძლება ადამიანებს სიძულვილის ენა ჰქონდეთ და ერთმანეთს განსხვავებული აზრის გამო უპირისპირდებოდნენ მაშინ როდესაც საუბარი არის თუნდაც საზოგადოების მცირე არ ვითვლი რაოდენობას თუნდაც ერთი ადამიანის მხრიდან რომ კონკრეტულმა მოძღვარმა გამოხატოს ღიად საკუთარი პოზიცია თუ კი მას ამის სურვილი არ აქვს ეს რამდენად მართებულია ამის წახალისება თუნდაც ესეთ ახლა რომ ეკლესია თუ ვინმე მოუწოდებს ნეობრივი სრულყოფილებისაგან ეს არის რელიგია რომელიც ღმერთის მტრის სიყვარულს მოსგან მოგვიწოდებს და დავინახოთ მტერი რას ნიშნავს განსხვავებულს აი რადიკალურად განსხვავებულს რომელიც ჩვენ აზრებს არ ემთხვევა და ის რომ რაღაცა ჩვენად და შენად და თქვენად დაყოფა რა თქმა უნდა სწორი პოზიციაა და სწორად დანახულია ეს ყველაფერი მაგრამ თუ ესეთ მსგავსი რამ მოხდება ამისგან პირველ რიგში მე ვიტყოდი რომ თუ გადაიდგება ნაბეჯი ის პრეტენზიები რომელიც შეიძლება გააჩნდეს თანამედროვე ეკლესიის მიმართ და მსგავსი რამ ამას აქვს თავისი საფუძვლები მე როგორც არა გარედან მაყურებელი არამედ შიგნიდან ამას ვგრძნობ ამიტომ ეს სავსებით ბუნებრივი ამით და გამომდინარე იქიდან ყველამ უნდა იფიქროს რომ აი სწორედ ეს ერთიანი საზოგადოება გჭირდება ჩვენ დავინახოთ და მივცეთ მაგალითები სიყვარულის სიკეთის მობიერების და ასე შემდეგ და არა დაპირისპირების
რაც და არა კიდე რაღაცა იცი ვინ როგორია და ვინ როგორ ხალხს გამოიყვანს და რაღაცა და ეს ყველაფერი ჩანს, ყველაფერი აისახება. ამას არ ჭირდება დიდი რიტორიკული ენა და რაღაც შესაძლებლობები. ჩვენ ხალხი, საზოგადოება, ისტორია იმახსოვრებს კარგსაც და ცუდსაც. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ სწორედ აქეთკენი გადაიდგას ნაბიჯი და ყველა ადამიანმა და ვინც იქნება თავის პროფესიით მოვალება ჩვენ ვემსახუროთ საზოგადოებას მოყვას, რომ თითოეულმა ადამიანმა ბედნიერად იქნოს თავი და არ იქნოს დამცირებულად. აი რაც ხდება დღევანდელ დღეს მიტაცება, მტაცებლობა, წამება, არაადამიანური მოპყრობა, უამრავი უსამართლოდ დასჯილი ადამიანები და ციხე გადავსებულია. ესეთი რაღაცა, ასეთი ტკივილები ხდება ომის დროს, როდესაც მართლა ესეთი მტერი, რომელიც და არა შიდა ერთი ხალხი, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა თანამდებობრივი განსხვავებები და უწყებრივი განსხვავებები აქვს და რას ხედავთ? აი წარმოიდგინე 500 ადამიანი, 500 ადამიანთან რამდენი კიდე სხვა ადამიანია დაკავშირებული და რამდენი ტკივილია, რამდენი სევდა. ეხლა ჩემი ძმას რო ტკივა, მეც ხომ ტკივა, ჩემს მეუღლეს რო ტკივა, მეც ხომ ტკივა და აი ყველაფერს გათვალისწინება უნდა. როგორ შეიძლება ასე მოვექცეთ ჩვენ მოყვას? როგორ შეიძლება ასე არა ადამიანურად არ გტკიოდეს და არ გამოსახავდეთ თან რაღაც სპეციალურად დაგეშილი ცხოველებივით გამოვიყვანოთ სამართალ და ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები და ხორცის საკებ მანქანაში გავატაროთ ჩვენი ახალგაზრდობაც უნდა გკითხოთ. მამა გამოსავალი რაში არის? არის ეს დიალოგი, არის ეს ახალი არჩევნები? სათხედით. აი ესე იგი პირველ რიგში რა რაც გადაიდგავს, ამით არაფერი არ გაკეთებ. კიდე კონფრონტაცია გაიზრდება. აუცილებლად უნდა დაინიშნოს ახალი არჩევნები. ესეთი დამაჯერებელ პირობებში, როდესაც ადამიანების დამაჯერებელი ნიშნავს რა, რომ როდესაც ამ არჩევნებს შეაფასებს ისეთი ნეიტრალური და ობიექტური საჯულები, რომელსაც ჩვენ ვენდობით. არა ისეთი, როგორიც აქამდე იყო. იმიტომ რომ ვიცით ჩვენ ეს რა სახის მტაცებლობებთან ჰქონდა და გაყალბებებთან საქმე, რომლის მიმართ არავის არ აღდობა. აი, უბრალოდ ვიაროთ ჩვენ და გამოვიკეთოთ რას დავინახავთ, რომ სრულ უნდობლობას. ანუ ლეგიტიმაციის ნაწილში ცენტრალურ საარჩევნო კომისიის პასუხისმგებლობა არის და სწორედ მან უნდა აღიაროს პირველ რიგში. 1000 ჯერო ჩაატაროთ, არაფერი არ გამოვა. ეს უნდა ჩაატაროს ობიექტურმა, ნეიტრალურმა და სანდო შესაბამისმა კომისიამ, რომელსაც ექნება, თავად ექნება ლეგიტიმაცია და არალეგიტიმურს როგორ ჩაატარებს და მეორე, კიდე უპირობოდ უნდა განთავისუფლდეს ეს ადამიანები და შესაბამისად კი არ უნდა დააჯარიმონ, კომპენსაციები უნდა გადაუხადოს სახელმწიფომ. აი იმ ტკივილებისათვის, რომელიც მათ მიადგა. ეგ არის გამოსავალი და ბოდიში მოუხადონ მთელ ქართულ ხალხს იმის გამო, რომ შეცდომაში შევიდნენ. ნებით, უნებლიეთ, ასე ისე, ეს ასე უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი გაგრძელდეს და მე არავის არ ვუსურვებ. ღმერთი არის მსაჯული. შეიძლება ვიღაცას ფიქცია გონია, მაგრამ ასე არ არის, ჩემო კარგო, ეს სიმბოლოები არ არის. ეგ არის რეალობა, იმიტომ რომ ყველა ჩვენი აი აზრი, გულისცემა ღმერთის წინაშე აქციული. ეს არის უზარმაზარი სამყარო, სადაც ყველა ვიბრაცია აღმინისება და არავის არაფერი არ ეპატიება, რომ იცოდნენ. აი წინ და ძალიან ვინც ქარს თესავსო, ქარიშკალს მოიმკის. ეს ქარიშკალი არავის არ მინდა. ჯობია ეს ჩავახშოთ, გაჩერდეს. ამისთვის არის პატიება, ამისთვის არის შენდობა, ამისთვის არის სიყვარული, ამისთვის არის ყველაფერი და არის შესაძლებლობები, რომ ეს ურთიერთობები აღდგეს და ამას მივესალმები. მეტი არაფერი და ყველა მე დარწმუნებული ვარ, იცით რომ ყველა მოქალაქე არავინ არ იტყობს, რომ მოდი წაეთრიეთ აქედან და თქვენ ჩვენთან ერთად ვერ იწყვენ, რომ ჩატარდეს არჩევნები და ეს უდანაშაულო ხალხი და ტანჯული ხალხი დაუბრუნდეს თავიანთ სახლებს და არა 10 წელი მეესაჯოს და რაღაც და დააშინონ და გული გაუკეთონ იმათ მშობლებს და ნათესავებს და შვილებს. მადლობა. პრობლემა არის. ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ეკლესიის დეკანოზი მამა ზაზა თევზაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.